საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი რეზი არველაძე შიდა ქართლის ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებს შეხვდა. მან დამსწრე საზოგადოებას წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში არველაძისთვის მთავარ პრიორიტეტს საქართველოს ეროვნული ნაკრების ევროპის ჩემპიონატზე გასვლა წარმოადგენს. ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატის წინა საარჩევნო პროგრამაში აქცენტი კეთდება ასევე ბავშვთა ფეხბურთის განვითარებაზე, რათა უფრო მეტი კარგი ფეხბურთელი აღიზარდოს. რეზი არველაძემ დღეს გორის დილა სტადიონის დაათვალიერა. თავარი დაპირება ბუნებრივი არის, რომ საქართველოს შემადგენლობას ყველაზე ძალიან რაც უნდა, უნდა იყოს სვლა ყველასი ერთად იმისათვის, რომ 2020 წელს საქართველოს ეროვნული ნაკრები გავიდეს ევროპის ჩემპიონატზე. ეს შეიძლება, ამას შეიძლება ხალხმა ოცნება დაარქვას, ჩემთვის ეს ოცნება რეალობად შეიძლება ვაქციოთ, იმიტომ რომ თუ კი ის ყველა ხელისშემშლელი პირობა მოხსენით იმისა, რომ კონდეს უკეთესი ხელი შეუწყოთ, რომ კონდეს უკეთესი ჩემპიონატი, ჩემი აზრით აუცილებელია, რომ პროფესიონალური საფეხბურთო ლიგა ან აღდგეს, ან ახალი გაკეთდეს და ამის დაფინანსებაზე და ამის განვითარებაზე სერიოზულად ვიფიქროთ. ვიტყოდი, რომ ძალზე დახვეწილი და საინტერესო პროგრამა აქვს მას. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ბავშვთა ფეხბურთზე, ეროვნულ ჩემპიონატზე და უამრავი ისეთი დეტალი და ნიუანსი არის, რასაც ნამდვილად ყურადღება არის გასამახვილებელი და კარგად დაფიქრება სჭირდება, თუ რომელი კანდიდატს უნდა დაუჭიროს გორის დილა მხარი საპრეზიდენტო არჩევნებში. ძალიან ნაყოფიერი იყო დღევანდელი დღე, იყო კითხვები დასმული, პასუხები გაცემული და იმედს გამოვთქვამთ, რომ ეს არჩევნები ჩატარდება კარგად და ნორმალურად.